მინდაზე. მინდა ზოგადად იწვევს იმის შეგრძნებას, რომ რაღაცა გვაკლია, რაღაცა არასაკმარისია ჩვენში შიგნით და ეს გარკვეულწილად კმაყოფილების შეგრძნებას იწვევს, რაც პრინციპში არ არის კარგი შეგრძნება, რადგანაც მუდმივად განვიცდით, რომ თითქოს რაღაცა გვაკლია. ეს არის სულიერი ნაკლებობა, რაც შეუძლია მხოლოდ ღმერთმა მოგცეს, ღმერთთან თუ ამყარებთ კონტაქტს, ყოველდღიური საუბრით იქნება, თუ ლოცვით იქნება, თუ მედიტაციით იქნება, ეს ენერგია შემოდის და თითქოს და სავსეები ხვდებით და აღარაფრის უკმაყოფილება აღარ რჩება.